gap tavze beus wins riskausis moi gaps matlobats lefs lebi mazlevs gamotstilebebs ar usmekh mets ganvitarebas ratsa perhets magat gawasarit kho da veger gakvitanabres kolos gheti da gives fikshi strapat karpis to tu kelapsusebi aris twinshi chemi unda gaigo ar unda gadawato idea sabato salam gakdo ara peria kharkatan ro stop ga interesebs da interesit magvitebi vitshi sheshi rats ar montos darashi getakhnebi amitom shori shori სხვადასხვა ადგილებით კიდევ შევხვდებით თუ არა ვერ გაწყვიტა ნამდვილები აუცილებლად გამოიძარებს ყოველფარემ დარი ფარი ფარემ თუ არ დაიზარებ გაღიარებ მალე მოახვალე და აგვიანებ თუ არ იჩქარებ ლოგიკურად ჯარებ შაგაფარებ შენა დაგაფარებ ასარ ერთ სავსებ ბოტს ეგენი გვერდით ხია ანუ რაც ნაგავია რასებ ბოტს ხვები ზია მაგრამ ხო ადომა გვია ჯობია ვიდრე არ რას დროს რახამს დავიბარე ჩავაბარებ თესვე ბარე აუცილებლად გამოიძარებ თუ არავრევ არე დარი ვან ვითარე წამოვათრიე აქ იყოს ბარემ თუ კივჩვი და დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარემ რახამს დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარემ აუცილებლად გამოიდარე თუ არავრევ არე დარი ვან ვითარე წამოვათრიე აქ იყოს ბარემ თუ კივჩვი და დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარემ თავის საშვება და არ მიჭირს გააზრება რომ ადრე თუ გვიან ყველაფერი წასულ შაბარდება და თუ მოტივაცია იგზენი უფრო გაიხსენი მაგარ მოგონება დარჩება ეს ჩანაწერი ჩერე თუ მოვიდა შენი ჯერი როგორ ხარ მოიწერე რამე თუ დაიკარგები მუდამ ასავალი დასავალი და თავგადასავალი დაწერილი ასენარი საქეთა გამომდინარე ჩემო მეგობარო ბარო რაღაცა გაბარე ბარემ რომ ეს ჩემი სექტორა და უფრო გაა სექტორაზე გაწყობამდე მომანდე და შენ მერე სულს გადადე პრინციპებს რომ უღალატო იქნია თავზე გავდე დონეზე დონეზე იყოს ვისაც როგორ უნდა ის დონეზე შენ გიყვარს ხო გრამ ფარეზე რუსთვის დანოგორას დონებს აუს მუცხენის უფლება არასოდეს არ მისცე შენ ვთინე ეს გამოწევა სპირისპირ და არ გაიგრახავს დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარე აუცილებლად გამოიდარებ თუ არავრევ არე დარი ვან ვითარე წამოვათრიე აქ იყოს ბარე თუ კივჩვი და დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარე რახავს დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარე აუცილებლად გამოიდარებ თუ არავრევ არე დარი ვან ვითარე წამოვათრიე აქ იყოს ბარე თუ კივჩვი და დავიბარე ჩავაბარე დღესვე ბარე